ბრწყინვალე დღესასწაულია და ტრადიციულად ხვდებით. ისე როგორც ხვდებით ყოველთვის ოჯახში. ვამზადებთ პასკას, შევღებე კვერცხი. დაახლოებით 150 ლარზე ნაკლები ალბათ არ დაჭდება. კვერცხსაც ვღებავთ, პასკასაც ვაკეთებთ, სასაფლაოზეც გავდივართ. სოფელი იკრიბება, წასულები თბილისიდან, იქიდან სხვადასხვა კუთხიდან მოდიან. და სოფელი ივსება, ასე ვთქვათ რა. დაახლოებით 1-200 ლარამდე მაინც მინიმუმ ჭდება. ვერცხებავთ და პასკას ვაცხოვთ, სხვა არაფერს. თანხების გამო ვერაფერს ვერ ვაკეთებთ. ნიშნავენ ვინა გასულა, მაგრამ სადგავით. მე აქ ვცხოვრობ, მაგრამ ჩემი შობლები შორს არიან დასახლებული. ეს წელიწადში ერთხელ ხდება. საერთოდ ოჯახს რა ხდება ეს, რაც არ უნდა მოხდება, მაინც იხარჯები. ეს წელიწადში ერთხელ. 11 საათზე ხვალ ლიტანიობა შევხვდები ეკლესიაში, შემდეგ ორ შაბათს უკვე საფლავებზე გავალთ, როგორც ხდება ხოლმე პასკით, კვერცხით. ჩემი აზრით, საერთოდ არ არის საჭირო ბევრი დაგიჯდეს, უბრალოდ საჭიროა იყოს კვერცხი, წითელი კვერცხი, პასკა. Всё, а мисикит მე მგონი საჭირო არ არის არაფერი. ოჯახის წევრებთან, მეგობრებთან, მეზობლებთან, რა თქმა უნდა, გუშინ ვიჭია კოკონეთს და ასე შემდეგ. ტრადიციულად მივიდებთ რა. და ბოლოს ყველაფერი თავდება იქით როგორც